მოგესალმებით, მეგობრებო. ცნობით ეს არის Roblox-ი, ჩადეკი მართვის მოწობის ერიქში. მოკედ რიგივის თამაში დავაბრუნე, ვინც არის ეს არის თამაშების ფორმატი, სადაც ჩვენ დგებით რიგში რაღაც მიზნამდე. მაგალითად, ესეთი წინა ვიდეო მქონდა იმაზე, რომ სიკვდილის დასჯები იყო და სიკვდილის დასჯის რიგში ვიდექით. და რა ხდება? ყოველ რაღაც დროში გვემატება ფულის გარკვეული რაოდენობა, ეხლა როგორც ხედები, $100 გვემატება და იმისთვის, რომ შემიძლია ფული გადავიხადო და ერთი რიგით წინ გადავიდე. მაგრამ თან ჩემ წინ მდგომსაც შეუძლია ფული გადაიხადოს და ისე უკან გადმომაგდოს. აი მაგალითად 1000-ს გადავიხდი ეხლა, წინ გავედი და მე შეუძლია ხა ფული გადაიხადოს და უკან გამომაგდოს. აი, გადაიხადე და ისევ გამომაგდო. ისე რომ გადაიხადე, ისევ წინ გავალ. მოდი მაქსიმალური რაოდენობით ვიყიდი და წინ გავალ. ნახოთ აბა, რამდენად გადმომაგდებენ ახლა უკან. 51 ადგილზე ვიყავი და 36-ზე ვარ, ერთიანთ რომ გადავიხადე ფული. ხო, აი ესეთი წინსულა გვაქვს. ხო და ჩემი მიზანია რომ მივიდე ბოლო ნაწილამდე, ბოლო კარებამდე, პირველი უნდა ვიყო რიგში საერთო ჯამში და როცა მას მივახწევ ამ კონკრეტული თამაშის მიხედვით მივიღებ მართვის მოწმობის ტესტზე გასულის შანსს. პირდაპირ მართვის მოწმობას კი არა, ტესტზე გავალ. და როგორ გამოხდება იქ კიდევ ცალკე ამბავია. მოკლედ, თუ მოგწონს გავსი ფორმატი ის თამაში, ლაიქები გამოუშვით, იმიტომ რომ ბევრი არის ესეთი რიგში დგომის ამბები და 37-ზე გადმომისროლეს უკან. ლივი დგას ჩემს უკან ესეთ სახელით, ისევ ეგარი, წინ გადაიწია ბლომად ვიღაცაებმა. მოდი ჩვენც ახლა დავხარჯოთ ბლომად ფული და წინ გავიწიეოთ, ისევ რემისთან ვართ. მაგრამ გონი წინ კი არა და გადამიშვის ახლა რემი უკან. ეს რა არის? კარ ლა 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 აჭერია იმას. ზაინტერესო. მოდი წინ გადავიწიოთ. ისე უკვე გამოვიდეს. ოღონდ ქართონ მოვედი. 34-ია. მგონი მაინც კარგად ვდგავართ რა. ხო, და რა ხდება? რაც უფრო უფრო ბევრი არიან ესე დახურულები, ანუ რო გახვალ ბოლომდე, რებირც საკეთებ რა და უფრო მეტი ფულის აღება შეგიძლია შემდეგ. ხო და ის იგი შეიძლება ვიღაცები გამოშე, ვისაც ძალიან ბევრი მოგება აქ. ანუ ჯერჯერობით 3 კაცი არის. ამ ჩემ სერვერზე ახლა ვინც ბოლომდე არის გასული და აქვს დანახი იქ რა ხდება. 36-ზე გადმომისროლეს ისევ. კაი, მოდი ცოტა ხანი დავილოდები, რომ თვითონ დაიძრას რიგი. მინდა რომ ბლომად ავაგროვო ფული, ჯერ თითქოს არ ღირს და დახარჯვა. აი, ამ შეიძლება იქ 30-მდე ღირდეს ლოდინი, საინტერესოა რა. აი, ვერ გაიგებს უბრალოდ. უნდა დააკვირდე ხოლმე ვინ როგორ ხარჯავს ფულს. აი მაგალითად ეხა კინდლანკ რაღაცა რო აი ფული ხო გადაიხადა წინ გასვლაში, კიდე გადაიხადა კიდე წინ გასვლაში. ეხა ამა მოუხსნა. ეხა მე რო აი ეს გოგონა უკან გავაგდო, ამას ეხა ორჯერ აქვს ფული გადახდები. მერი სახე. ორჯერ აქვს ფული გადახდები და ეხა წესით ბევრი ფული არ ექნება. აი ეხა ისევ წინ გადავალ და 19000 დახარჯე კიდევ. მოგეთ წესი ძალიან ცოტა ფული ექნება ეხლა ამას და არ ღირს, არ უღირს ჩემთან შეკამათება. აი მოდი კიდე გადავიდეთ. როგორ ჩანს ფული უგროვდება თუ არა, მაშინვე მიცulis რა ადგილს. ხო და მოდი ჯობი ახლა ცოტა ხანი დავველოდო და დავველოდო რომ ამან იმას წარწოს ადგილი. აი მამის წინ ვინც არის. ოპა წინ დაიძრა. ო აი ხა შეიძლება პრინციპში იმა ნახე ამდენ წარწო ადგილი. ეხლა რომ ვიყიდო. მაგრამ მინდა რომ ერთ წარწოს, ერთ ვიღაცას მაინც წარწოს ადგილი. უკვე შეიძლება მაგისი ნამდვილად გასასვლა რა, იმიტომ რომ კაი დიდი მინუსი ექნება ფულში. 100000 გვახოს და 13-ზე ვართ. ნახოთ, ნახოთ აბა. კლიკი, მიეკლიკეო ნახეთ მაინც ეუნებიან. ო, რემი ძალიან ბევრი, ორჯერ ორი გადაიხადა ეხლა და ის კიდევ უკან არის. აი ამ რემიმ ძალიან ბევრი ფული გადაიხადა ეხლა რომ 29-ზე მოხვედრილიყო. და აი ამ ფაის კუნუაცერია. ო, იმან გადაიხადა. კონი კიდე უნდა ვიყიდოთ და კიდე უნდა ვიყიდოთ ახლა ჩვენ. ეს რაღაცა გაბოგული არის 30-ზე. ო, ეს ძალიან ბევრი ფული გადაიხადა ეხლა. არა, აქვს აშკარად ფული. აშკარად ძალიან ცოტა ფული აქვს. ო, იმი რამდენ ფულს იხდის? ძალიან ცოტა ფული ექნება. ოპა, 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 იქ რა გიშობები მიმდინარეობს შემ წინ. აშკარად უნდა წინ გადავიდეთ. აი რა ხდება? აი ამ ზონაში რა ხდება? გამიშვით აქედან, ძალიან გაბოგული ზონა არის. ეს ორი კაცი ერთად რატო დგას? აუ ნახე რეალურად სატყოფილა. ვერ გაიგე, 21-ზე ვართ. ის ბიჭი წინ გავიდა? და თამაში დაკავიდა. ვიღაცა ხო იყო თავში გარჭობილიო ქონდა რაღაც. ნახატი, გონი გავიდა საერთოდ. არ ჩანს აშკარად. წინ არ ჩანს და არც უკან არ ჩანს. აშკარად თამაში დაკავიდა საერთოდ.
კავამი სკაიბლომას ფუცხარჯავს. ეხა იმან ამას გაუცვალოს და ორივე წავართ იმ ადგილს. არა, ერთ წავართ, მოდი ჯერ ამას წავართოთ. ესე. კიდევ წავართოთ. 100000-ებს ხარჯავს რა, ეხა ორჯერ დახარჯა 100000. მესამე ჯერაც გაქვს 100000? აღარ გაქვს წესით. ეხლა იქნება ალბათ ჩემსავით, ხო? ო. ო, იმან ნახე რა ქნა, კაი. საინტერესოა, ეხა მან ამას წავართოს. მიდი, მიდი, მიახარჯა 100000. მიდი, მიდი, მიდი. ოპა, არა, არ მიახარჯა. არ ცდილობს შეწარმოს, მაგრამ 30000-ზე ვართ. უკვე კარგად დაიძრა. რაღაც გადიან თითქოს ამაშინიან, თუ რა ხდება. თითქოს რაღაცე გამბავია, რომ გადიან. 200000. გონი ჯერ არ ღის დიდად გახარჯვა რა. ჯერ ოპა. რა მოხდა? ხდება წინ. ო, იქ ნახე, პირველ ადგილებში რა ბძოლა მიდის. ჰა, გადაიხადა. ო! გრამტენი დაიხარჯა. ძამბლობა დახარჯა ხა მაგან. ამას შემიძლია თავისუფლად ესე მოვიწიოთ. გავიდა ვაფშე ამ მაშინის გოგო. თუ რა ხდება? ა 29-ზე დგას და ვერ ხვდები. ა გავიდა ის ხო? თავიდან გავიდა. ის ლივი, ისე ლივიდან ვარ. გადაო თავიდან ამასთან ვიყავი და ისე ვაქავარ. მიუხედავ ამტინი ფული ხარჯე და მაინც ისე იქ ვარ. ფულს ხარჯავთ, ტყუილად ფულს კარგავთ ჩემზეო. რატომ გადაწყვეტი რომ შენ ძებოთ ფულს კარგავთ? არ მიდის, ეს იგი, ეს როგორც ჩანს, არ ცდილობს წინ გადასვლას ფულის გადახდით. ოო, ეს ვინ არის? ელიასი. რა შობა ელიასი, რობუქსები გადაიხადა? ვინ არის აბა ელი? ხო, ნოლი აქვს მოგება. აშკარად ეხა რობუქსები გადაიხადა, ამანდა ეგრე წავიდი წინ, რობუქსებთან შეიძლება იქ. ცხრა რობუქსი ერთი ნაბიჯია. 17 ორი ნაბიჯი. 25 რობუქსი მაქვს, ორი ნაბიჯი შემიძლია გადავთქვა. მაემნება. ოპა, ელიას ამაშკარად რობუქსები გადაიხადა, ისე წინ გავარდა. ხო, როგორც ჩანს, აი ეს რემი და არც ეს ქარი არ სილობს, რომ წინ წავიდეს და როცა ესეთი მოწინააღმდეგე ყავს რთულია რა, რო აჯობო რობუქსების გარეშე. ო, აი მის წინ მოხდა, კარია. ეს წესით ხა არაპირებს შეკამათებას, არაპირებს დაბრუნებას თავის ადგილის ამასთან. რაღაც ეგეთნა მოხდეს. ო, რანუბი არია, ნახე, არ სილობს წინ გასვლას. ლოკურ მოახერხო, რო ფული წავართო ამათ. ესე. წავიდა მან და მახარჯა. არ მახარჯებს ქარი? კაი. ცოტა წინ გავართ. რემი როგორ ჩანს, ესე იგი დგას და ელოდება რა. ვინც წართვის ადგილს იმას ართმევს უკან. რაღაცნაირად ჭირდება, რომ რემის დავახარჯინოთ ფული. რამენაი. ნუ ერთადერთი ვარიანტი რო არისო კარმა მე და რემის წაგვართოს ადგილი. თუ წაგვართვის ორივეს, მე რემი იმას წავართვის და მე შემიძლია კიდე ორივეს წავართო. და წესით უფრო მეტი ფული ნოვიღო. კაი, მოდი სადაც ისე რემისთვის ადგილს ართმევ. უბრალოდ ესე ვეთამაშო ჯობია რემისა, წავართო, წავართოს ხოლმე. ცოტა ხანიო ესეთი ამბები გქონდეს. ოპ. რაგაცინე შენდო ვიცი შენი სტრატეგია, არაფრის კეთება შენი სტრატეგია. გომა, ლივიც ეგრე დგას გონი ის ლივი შავი პატარა რაღაცა არსება რა ყავს. პერსონაჟი ყავს ესეთი. ეგრეს ეგრე დგას. დგას და დგას მარტო. მაგრამ ეგ არ არის, აქ თელი მუღამი იმაშია რომ ადგილი წაართო. განდან ელოდება უბრალოდ მართვის, ალბათ გონია რომ რეალობაში საიღეს მართვის მოწმობას. და ყვირიშო თვალებს იაქ რაღაცა ნიღაბი რა შედავს. როგორ ხდება რომ წინ ვარ? ოპა, ოპა, იქ კაი შეკამათება იყო. ესეც რომ არ ცდილობს ამის გაკეთებას, ის შეიძლება გასულია საერთოდ, დატოვებულია კომპიუტერი. ან ტელეფონი ან რავი რა მოწყობილობითაცა. დავიდა. ო. რემი. ო, ისა. ფიქრობ, ორ კაცო წავართო ადგილი. იქნებ რემი მოვიშორო ეგრე. მოდი ჩადოთ აბა. სამსავართ. ოპა, ოპა, რემი რა დახარჯა? ეს რა ხდება აქ? კაი, ამას გავცდი. კაი, რემის მაგარი დავახარჯინეთ. რემი მოვიშორე.
ოუ, აი რემის მაგარი და რემის რავუკენი. მე გამ ჩემზე იყო გაფრაზებული? ოპო, ეს ნახე რა მოხდა. ოპო, ეს კაი რამე მოხდა ჩემთვის? წავიდა წინ. წავიდა, გაიცვალა ადგილები და უცებ ჩემი დრო დადგა. ის შაქსას დახარჯული აქ. ოუ. აქაც იგი უნდა გავუკეთო. როგორც ჩანს ეს ორი გასულები არიან საერთოდ, იმიტომ რომ უკან დაუხიეთ საკმაოდ. და რა, ოპო, რემთა. ოუ, ის რა кай ჭუბები მოხდა. ეს რა кай რამე მოხდა. წავიდე დამახარჯეთ აბა ფული ახლა. რა პარასიზო. რამდენი წინ გადმოხვალთ? ოო, იგივე. იგივე მოქმედება. ოუ, ეს ჯერა როა ის რემისან იჭიდაოებს მაგრად რა. მაგარი ხარჯები უნდა წავიდეს რემისთან. რემის რა ფუქენი, აი გრუნა. ოუ. ოუ, კაი, რემი მაგარი დაიხარჯა. სამშოულო, სამდენ ფულს რემი. ოპა, ის გავიდა ვაფშე, კაია. ელიასი, ოუ, ელიასი. რუბუხებს იხდის ელიასი აშკარად. ის საერთოდ გავიდა რა, რამდენ ხანი ცდილობდა წინ გადასვლას. ძალიან დიდი ხანი ცდილობდა, ნაწყენი იყო ალბათ. ოუ, რემის, ოპა. მიდილის. დანებდი ელიას? თუ დანებდი წამო უკან კიდე. ო, აშკარა დანებდა ელიასი. არა. არ დანებებულა რემი, ნახე რა თანხებს. რემი რა თანხებს იჭიდავება? სათიშოა ამდენი ფული მაგათ. რემი სათიშოა ძმა. ოპა. ოპა. ვაიმე. რა საგროვებენ, საიდან რემის დავად? ო, რემი. მოკადე, ოპა. არ დამტოვეს რემისთან. ის საწავიდა დახურა იმან? არა, წინ გავარ ნახე, მე12-ზე გადადგა. ორი წინ იყო და ამხელა გადავადგმევინეთ ნაბიჯი. ესე იგი, ესეთი სტრატეგიებიც აქვთ რა. ოო. რემისგან წაიჭიდავეს. გონი ჯობია, რომ ეგრე ისევ ეგრე მოვიქცე, ერთი სამი ნაბიჯის გადადგამ არ შევძლოთ. რა მოხდება? მაგდას უკვე უბრალოდ დაკვირება საინტერესო არის. ოპა. ოპა, რემი, სათიშმაულო ბამდენ ფულს. დავიდა. ორი ნაბიჯი წინ. ოპა. რა ხდება? სადავარ? ისევ უკან აქტივდა. აა, ის მაქტივდა და ისევ აქტივ ჩიუცე. ჩემი კაი, ნახე, ისევ უკან დავაბრუნეს. ოპა, რემი, ისევ. საერთოდ ხარჯავთ ამდენს? იყიდეს თუ რა ხდება ჩემთან? რობუქსების ხარჯვა მიდის მაგარი? სპინი ხوارეო? აა, რობუქსია ყველაფერი. ყველაფერი რობუქსია. ამ თამაში ფშისია. კაი. კაი, ახლოს ვართ. ოჰო. ისე კარგად წინკი გამოვედი, კაი ხანია. პრინციპში შევი 10 წუთში მოვედი ფაქტიურად. რა შეიძლება მოვიმოქმედო? 100,000 არ მეყოფა სამი ნაბიჯისთვის. ერთი 4 ნაბიჯი რო გადავდგა, ესით ძალიან მაგარ არეულობა შევქმნი და ფიქრობ ერთი წინ მაინც შევძლებ ყოფნას რა, თუ 4 ნაბიჯის წინ წავედი. აი სურდი ნახე ამ ხელათი გავარდა და აი ვაე. ო, ერთი წინ დარჩა, ხა უკან იყო თითქოს. მაინც უკან დაწიეს. ჩადოთ. კენი 200 მილიონს უნდა დავველოდო. ოპა, რემის გადაიხდის ახლა. აი აქ რაღაც არ ხდება რა, აქ რაღაც არ ხდება მოძრაობა. წავიდა. დროა გამემოძრავდით. ოო. გადაიხადეთ ბლომად. ოკეთ. როგორ მოვიქცე? რემი ყველა ვარიანტში გადაიხდის, ესეც იხდის ყველა ვარიანტში და მაგ სტრატეგიით არის. ოპა. ოპ. სანტშოულოს ეს ამდენ ფულს. რა ხდება? აქ უნდა მოხდეს. კი, კაია. კაია, ჰეი, რა შვები? ოპა, აქ მაგარი ხარჯები მიდის. აქამდე გეკნათ და იმ 200-ით რაღაცას ვიზავდი. უცებ გადაიხარდა ჩემთან ერთად. კაი. ასე უნდა ოვიმოქ 200 მაქვს.
ოჰო, კაია, გამწარა, გამწარა, გამწარა. Ну стило порем мимда გამწარა, კაია, მიდი ჩხუბე. ხარჯეთ ბული. მე გამდე რაღაც მაიმუნი რო. ოპ. ოპა. ესანა ეს რა ხარჯები მიმდინარეობს. მაგრამ ის მიერ განახე. მოდი შენ რაღაც ხმას არ იღებ ბონი. აა იღებ ხმას. ეხა მოგინახ მის ამღება. ოო. ვაუ, ის ნახე, ის არ გამოჩდა. ისე ვიგივე პოზიცია გვაქვს რა. ოჰო. ველოდები ერთ კარჩში ტივოს ველოდ. ოპა. ეს არაფერია. ძალიან ცოტა დაიხარჯა. კიდევ ერთი ჩაუტარე, მიდი. ეს რაღაც ცდილობს გონი ტესტავს რემი აფკაზე არის თუ არა. ოპა. კაი. აი აქამდე მივალ 11-მდე, ცადოთ. კი მივედი. ნახოთ აბა. ოპ. ოპ. მე 12 ვარ. ოპ. ეს კაი ამბავია. ეხა ეს ეცდება რომ გადაიხადოს, ხო? ბო. სად დაიხარჯა ფული? ოუ, მომეწონა ეს ამბავი. ამას ფული აღარა აქვს ახლა. აი იმას და მაგარი მიახარჯა. ის გონი გასული იყო, და რომ მოვიდე, უკვე რატო ვარ და დაეჭირა თუ რაღაც ეგეთი იყო. არ გაქვს ფული და რატო ჭირაო? კაი, ყავი, მიდი. გონი შერემისაც კარგად მიახარჯავ ახლა. ჯობია მე ხე ცოტა ხანი შევინორჩუნე ეს თანხის რაოდენობა. რაც უბრალოდ უფრო მეტი ფული გვემატება თან. ოუ. იგივე ერთი სამინაბიჯიც წავიდა. ავიდა. ეს შემიძლია მგონი თავისუფლად უკან დავტოვო. არ იქნება წესი ჩემზე მეტი ფული. ამიტომ ის მიჩივნე ერთი წინ ვიდგი. არ გაქვს, არ გაქვს ფული, ტყუილა წვალო, გააჩერდი. всё, მორჩა წაგებული გაქვს. ო 140 მილიონი მითუმეტეს არ გექნება, მან 147 მილიონი უნდა რომ გადმოდგას ნაბიჯი. მე 11 ზე ხახნო ცოტაც და მე ვიღებ მართვის მოწმობას. გამოდი უკაში. აზრია აქვს, ამან წააგუჩიმთან. ამას უბრალოდ სულ ერთი დაუკლიკო ხოლმე ყოველთვის წინ ვიქნები რა. წესით ყოველთვის ჩემზე მეტი ფული, ჩემზე ნაკლები ფული ექნება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დახარჯა. არ ვიცი ამდენად განსხვავებული ვიქნებით. ალბათ ერთი აუ ამ 20-30 მილიონში შეიძლება განსხვავდებოდი საჩვენი ბიუჯეტი. მაგრამ მაინც ყოველთვის წინ ვიქნები, იმიტომ ძალიან ბევრი დახარჯა რა. იქ რაც მოხდა, იქ ძალიან ბევრი გაცვლები მოუწია. აბა, რემი შევა დათმო პოზიცია რემი? აი, ჩვენ არ ვიოსებით რემის და რემის გაატარა. ელიოსი გაატარა რემი. არ შეეწინააღმდეგა. უილოცილო, სულ მე ვიქნები წინ. არიჯერებს რა, რომ წაგებული აქვს ჩემთან კამათი. შე მორჩა. აი ეგეთი სიტუაცია მჭირდება ახლა ვიღაცასთან კიდე წინ, რომ უფრო წინ აღმოჩნდე. მაგრამ ძალიან რთული მომენტია. ესე ჩემთან რომ კამათოს, რემისთან ყოფილიყო ესე და კი ვიქნებოდი უკვე 500 ნაბიჯი წინ. აი ახ გადახდა საზრიერ აქ. აი ექნა ვიხადო მარტო. და ყოველთვის მარტივად შევინარჩუნებთ ახას. ოო. რემისთან შეკამათებას სამდენად აზრი აქვს ხო მაგას ფიქრო. ვერ ვაჯობებ. მილიარდი მჭირდება მაინც, მაგრამ არს მილიარდებით მილიარდ ნახევარი. რემისთან ახლა ერთი შეკამათება რაც მოუგე ის იყო რომ 2-3 ნაბიჯი წინ ვიყავი და მე მოუგე და ესე რთულია. ოპა, ოპა, იქაი გაცრები მოხდა. აუ რემი არია პრობლემა. ო! ამას კიდე გაუჭირდება ხა ჩემთან განოსლ. მილიარდი. ოკეი. ნახოთ. ნახოთ, ცოტა დარჩა. მეცხრეზე ვარ, ცოტაც და ეგ არის. მივახცევ. ბა. ო, ღირს გონი. გონი უნდა წადოთ. როგორ წადო ახლა მაგის ვიქო? ამასთან ერთად ყوار დავტოვო. ეხა, ეგარი.
რემი უკან არის და ვერ ხვდება. ოპა! ოპა! არა! ოპა! რამდენი აგროვეს ვა. ეხა მაგერკად მოწევენ უკან. ოი, ეხა მასთან მაქვს პრობლემა, შეიძლება მაჯობოს იმან ფულში უკვე. რემი, მესამე ზიკაიჩითა. რატო? ამდენი ფული როდის მოაგროვა? უკან გამოწევენ ყოველანში, ეს მიურაწერი ისნა გავარდეს წინზე. და უკან უნდა გამოიყვანონ რემი. ძალიან ბევრი აქვს გადახტილი. ის ნახე რა მიქნება. გადმომიჯოკები და ფულში უკვე კარგად არის დაწეული. მიუსთან შეკამათებას არა გასული, ძალიან ბევრი ფული აქვს აშკარად. ყოველჯერზე, ანუ პირდაპირ რამდენის გამოვაგდი, იმდენი წინ გავიდა. ოო, იქ ნახე, იქ მაგარი ფულის ჯახი მიდის, იქ მილიარდები იღეს უკვე ერთი ადგილი. ერთი წინ ყოფნა მილიარდები იღეს. მოდი ისე ცადოთ. აი მე რა შარში ვარ. ეხლა ამ გამომწიოს აღარ გადავუწევ? ანუ კი, ფული მაქვს მაგდენი. იმდენი არ მაქვს, რომ ამის წინაც წავიდე უბრალოდ. ისეთი ფული მჭირდება, რომ ორი კაცი გამოუწია. ოპა, 400 მოახერხე 700-იანი გადასვლა. კიდევ кай მაშინ დავაჭირე. ნუ მილიარდებს ამ გვაქვს აქმე. და აქ ჭიდაობდა რემი, სათიშოა ამდენი ფული. რომდი ვერ შეაგროვებდა ეგრე. შანსი რა რობუქსების გარეშე ვერ აიღებდა მაგდა ფულს. დავიდა. აბა. ეს ნახე კარლისა. ლივი, აა ლივი მოდის ჩემთან. ლივი მოდის. ლივი მაგარი კაცი. ლივი პროფესიონალი გამო. ეს ტიკვიზი რა არის? ტრამის კაცლებს. ამის აღსე შეიძლება. აა ფული აღადაო. აუ ასი სწორი მქონდა რჩევა. ხერხდი. აუ თედას. ო, 7 მილიარდზე ვარ, სანამ იმაზე ვფიქრობდი. გაიროქნით. რაღაცა, რავი, იყოს ეს. აქ თუ მსაკეთები ამ კითხვაზე პასუხი და მაგითო მიდიან წინ აშკარა. გამოიცანი? ო, ვერ გამოიცე. მეოთხეზე, ცოტაც. აი ეს არის მართვისმოწმების კითხვები არის. უბრალოდ ინგლისურად. ო, ეს გამოიცე. მილიარდ 200 ავიღე. იმ აა ეს ჩემზე წივი არ შევა შანსი არა. მე ვიქნე მიწი. შანსი ეგ ვეთე რაღაცა არ ვიცი ვერ დავიკითხე. აა შემიძლია შევსალო. ეგრე გამოვიცე. ოპ, მე უნდა ვიყო წივი. მე უნდა ვიყო წივი. არ შეგიშვე პირველი. მე ვიქნები პირველი. შანსი, ამას მაინც მოუგო. იმასთან წავაგერე მითან. გამოვიდე რომ მე შეიძლება წავიდე საერთოდ. ო, პირველად ის ჭიდაობები. აა შემასრა. ერთი წუთი. აუ, ეხა ის დაიწყო ჭიდაობას. ამ ერთ წუთს. ო, кай აი, პოკი მე შეიძლება უნდა გა ფული დაუკარგინოთ. სულ ურჯიანი ხომ ეს სწორი რა ხდი? ეხა ნახე, უშ დავაჭერ და სწორი იქნება. აბა. ხა იქნება შემდეგი. აა, სო, ლურჯი პიდა. არც ვკითხულობ, არც ვინტერესდები. რა მოხდება თუ უცნაური ხმა აქვს და გონი სწორად გადავითარგმნი თავში და წესით ის არის გააჩერი მანქანა და შემოწმება. ხო, ეგა, სულ ურჯია სწორი მეღადავები. თუ გინდა შემიცვალე ადგილი მოგიიგებ მაინც უწევ. გიჯეკრა. ბოლო წამზე რა იყოს? რო იცოდე ეს ბოლო წამი როდის არის? მე მივიმართ. აბა შინით რა მოხდება? ეგა საინტერესო ამბავ. და ნოლი. წავიდა. ოპა! მივიღეთ ლიცენზია? ე, მანქანა შეგვიძლია ავიღოთ აქ.
მართვის მოწმობა მივიღეთ. აჰა, ეხა ტარების გამოცდაზე ვართ, გამოსული ფაქტიურად. იქ კითხვებზე პასუხები ჩაუბარეთ, ეხა ტარების გამოცდის დროა. ბაირო, ბაირო. არ შეეხო, არ შევეხი. წავიდა. აი ესე ვაბარებ ხალხო. და მე ახლიდან ჩავდგებით ისევ რიგში. ალბათ ბოლოს ჩავიჭრებით მაინც და მაგიტობ. რაღაც ეგ იქნება მაშინ არც. მოკეთ, სულ ის იყო. შეხვდებით უკვე შემდეგ ვიდეოებში. ჩავდგეთ კიდე რამის რიგში.